რამდენად შესაბამისია სამცხე-ჯავახეთში არსებული ცივი კლიმატური პირობების გათვალისწინებით მთავრობის მიერ გამოყოფილი კომუნალური გადასახადების სუბსიდია რეგიონის მოსახლეობის საჭიროების. Კითხვა რამდენიმე დღეა დისკუსიის საგანია სოციალურ ქსელში. Ეს კითხვა ჩვენ ადგილობრივ მოსახლეობას დღეს ახალციხეში დაუსვით. ნაწილი ამბობს, რომ სარგებლობს სუბსიდირებით, ნაწილი კი ვერ და თვლიან, რომ რეგიონის კლიმატური პირობები მთავრობას არ გაუთვალისწინებია. ნახოთ გამოკითხვა. Კარგი იქნება და თუ სამცხე-ჯავახეთის რეგიონს უფრო მეტად მიექცეოდა ყურადღება და ყურადღებას გამახვილებდნენ ამაზე, ვინაიდან და რადგანაც უფრო მეტად მოიხმარენ გაზს და შესაბამისად ხა ისეთ პერიოდია, რომ სამუშაოებიც ნაკლებად არის და აქედან გამომდინარე ხალხს უჭირს გადასახადების და კომუნალურობის გადახდა. იცით რა, მე მყოფნის და არ ვიცი სხვა როგორ მოიხმარს, მე უფრთხილდები, რომ არ გადავწდე იმას, რაც მეკუთვნის, რომ დავხარჯო. თორე ხა თუ დაანთე და მიუშვი თავის ნებაზე, მაშინ რა თქმა უნდა გადაწდები. მე ვცდილობ, რომ არ გადავწდე. რა თქმა უნდა, იქნებ გამომდინარე მაგალითად რეგიონია, შეჯარებით სხვა ნაირი სნოყოფები რა. ტარიფები უნდა ეწესებინათ. Tan ak gatsilebi ditkhans gzeldeba zantari. Lars vikhdi kholme Denis bi. Vavi tu ars mekheba me migon. 200 kubometri tu khobdi gatkobaze. Ratkma unda ara. Tenzets ver sargeblo? Vera. Ekhla zog simdens ro tsentraluli gatkobebi ak esets ver mokhtebian da esets ro mokhtebian da. Tsitsivis gamo ak kho itsit rogor mkatsri zantaria. Ratkma unda pro zermetvi unda qopiliqo rogorz gazze aseve ელექტროენერგიაზე. 200 კილოვატი თუ ხობთ და თუ ხდებით ამ პროგრამაში? არა. ანუ უფრო მეტი ხდით? ხო.